გამარჯობა. წარმოგიდგენთ PSM-ის მიმდინარე კვირის ჯამრთელობის პროგნოზს. დასავლეთ საქართველოში ტემპერატურის ვარდნა და წვიმიანი დღეებია მოსალოდნელი. ასეთ ამინდში ჩვენი სიზარღვები ვიწროვდება და არტერიული წნევა მატულობს. ამიტომ ეცადეთ, ყოველდღურად ივარჯიშოთ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ გულის ქრონიკული პრობლემები გაწუხათ. აღმოსავლეთ საქართველოში სინოპტიკოსები წვიმას არ ვარაუდობენ, თუმცა მზის სხივებმა არ მოგათხოვთ. მალე ტემპერატურის კლება შესამჩნევი გახდება. ამიტომ ჩაიცვით თბილად და იყავით ყურადღებით. გარდამავალი სეზონი განსაკუთრებით სახიფათოა 65 წელს გადაცილებულთათვის. თბილისში სტაბილურად მზიანი ამინდები გველის, თუმცა ამ დროს ხალხმრავალ დედაქალაქში რესპირატორული ინფექციების რისკი მატულობს, რამაც შეიძლება გულის ქრონიკული დაავადებები გაამწვავოს. ამიტომ გირჩევთ, ხშირად დაიბანოთ ხელები და შეძლებისდაგვარად ატაროთ პირბადე. გასათვალისწინებელია ისეთი კოსმოსური მოვლენაც, როგორიც არის მაგნიტური ქარიშხალი. ეს მოვლენა ორგანიზმში ადრენალინის მატებას და მელატონინის დონის კლებას იწვევს. ამიტომ თუ უძილობა ან დეპრესიული ფონი შეგაწუხებთ, არ შეშინდეთ, მიმართეთ ოჯახის ექიმს. ეს იყო PSM-ის ჯანმრთელობის პროგნოზი მომავალ შეხვედრამდე.